ხახა მოდის მე არ ამქონდა დაგეგმილი ბანკის პროცენტი, იმიტომ რომ ხაზინაზე გადავედი ჩვენ კომერციულ ბანკში ანგარიშის გახსნის უფლება არ ამქონდა. მე დამთესნება რომ შეგიძლია კომერციულ ანგარიშში თქოს გახსნილიო, იმ ანგარიშზე განათავსე 2 მილიონი, რომელიც დაგეგმილი არ ამქონდა, ანგარიშმა შეგიძლია ნული ამ ხაზზე. და აი ამ კომერციულ ხაზიდან მიღებული პროცენტი არის ეს 95000 ლარი. რომელიც არაფერში არ ამქონდა დაგეგმილი. 2 მილიონ ლარი ეს არის სავარაუდოდ ანგარიზი არსებული თანხა, რომელიც ირიცხება ყოველთვიურად ტრანსფერის საშუალებით. ეს თანხა არის ისა გამოთანაბრებითი ტრანსფერი, რომელიც ყოველთვიურად ერგება თვითონ თვითმართველს. 2 მილიონი არის სავარაუდოდ რაც ქონდა თავისუფალი თანხა, ის გადავიტანეთ ორ ნებისმიერ. მე არ ვიცი რომელ 2 მილიონზე მელაპარაკებ. შეიძლება 5 მილიონია, შეიძლება მილიონი ახივარე. მე ხوار ვარ საბიუჯეტო სამსახურის უფროსი. ამ 2 მილიონს გააკლდება ეხლა, რომელიც აცხებ ფასებს გავჩენ. ამ 2 მილიონ დოლარს გააკლდება ის თანხები, რომელიც ვთქვათ ბაღები მოიტანენ მოთხოვნას. უდახარჯეს ერთ თვის მანძილზე ეს ფული ყებაზე, რემონტებზე, ამ რაღაცა მიმდინარე საშუალო სამუშაოების წარმოებაზე და ახლა მოიტანენ ამ სუბსიდიებს და 2 მილიონ დოლარს გააკლდება ესე. ეს თანხა როდის გააკლდება? თვის ბოლოს როცა იქნება, ახლა ხელფასები გაიცემა ზეგ მაგალითად 23-25 ზეგ ხელფასები. და შესაბამისად პროცენტით შემცირდება. იგივე სამსახური მოიტანს თავის შესრულებებს, იმ 2 მილიონი ლარი და უნდა წავიდეს ესეც. აქამდელად ვარ წავიდა. ბატონო, შესრულება არ იყოს აბა მოტანილი და როგორ წავიდე? თუ არ წარმომიდგინა მე შესრულებული სამუშაოები რამდენი შეასრულა, როგორ გადავიხდი? შესაბამისად უნდა მოიტანოს შესრულება. ხელფასი შედის გამოთანაბრებული ტრანსფერში. ადგილობრივი ბიუჯეტის გასაწევი ხარჯები შედის სარეზერვო ფონდი და ასე შემდეგ რა ყველაფერი ამაში. თებერვლიდან დღემდე დღეს არის 23 ივნისი, მოკლებია რამე 2 მილიონს. არა. ნებისმიერ დროს გავთ თანხა მოაკლოთ იმას. კი, მოვაკლო ან დავუმატო, მაქვს უფლება. თუმცა გაიხარჯა ეს 2 მილიონი ლარი თებერვლიდან ივნისამდე, ივნისის ჩათვლით. ვერ გაიხარჯებოდა მაგას. რატო? მაგას ერთიანად ამის დახარჯვა არ შეიძლება. წინასწარ მე ხო არ ვიცი ეს 2 მილიონი ლარი რამდენს მომიტან შესრულებას. თქვა იგივე ბაღები, იგივე კეთილმოწყობის სამსახური, იგივე სხვა აიპები. ეს შესრულებული სამუშაოების მიხედვით ვახორციელებდი ანაზღაურებით. ხო არ შეიძლება წინასწარ მივიჩე ფული, ახლა მაშინ კი ბატონო თუ თქვენი ლოგიკით მიუდგებით, მაშინ ავანსად უნდა მივიჩეს უყოლას და მე რო უკან გამოვარტყო ეს თანხა. ეგრე გამო. ამ ეტაპზე ფოგასერტი თანხები არ აქვს, მაგრამ ნოემბერში, სექტემბერში, ოქტომბერში აუცილებლად ჩვენ არ ვიტყობთ რომ დღესვე დაგვიწყებთ ამას ახალი თელესლის განმავლობაში ჩვენ გავაჩინე იმის ის შეიძლება ნოემბერში გამოფორციელოთ ეს გამო. და ის ორი თვის ხელფასს მე ცვლილებით შემოვიდეთ და ორი თვის ხელფასი ჩავდეთ. მომავალი ბიუჯეტის უკვე მე ერთად დაისახება თქვენთან. ეს 2 მილიონი რა არის? გათანხა. რომელ 2 მილიონზე დაბარაკშება? საკრებლოს ძმამაზე საფინანსო სამსახურის უფროსმა თქვა რომ 2 მილიონი არის დეპოზიტზე, რომელიც პროცენტებით იზრდება IP-ების დაფინანსება. საფინანსო ბიუჯეტო კომისია არსებობს ჩვენ საკრებულოში, შესაბამის ხელმძღვანელი გაგცემთ ამაზე პასუხს, მე ამაზე პასუხს ნამდვილად ვიცით. Ну, გამომდინარე იქნება რომ ჩემი კომპეტენციებიდანაც არ არის ჩემთან ახლოს და მეორე კიდე სხვა საქმიანობაში, სადაც თავისი პირადი უშუალო პასუხისმგებელია მე აქ ისაჭირო ისაუბრო. აი გინდა ხარჯავს ამ 2 მილიონს. გულს კვალიტეტურად ხო? ხო და კონკრეტულად რომელი რომელი სამსახური? შესრულებების მიხედვით მიდის. ვინმე შეასრულოს ეს სამსახური? ჩვენს დაქვემდებარებაში ყოფმა სამსახურებმა და აიპო. და ასევე იმ ორგანიზაციებმა რომელთანაც კონტრაქტები აქვს შესრულების სამსახური. და რა უნდა შეასრულონ? ნებისმიერ სამუშაოში, საბარ სოფელში ინფრასტრუქტურული პროექტები შეასრულონ, უნდა შეასრულონ იგივე ბაღებში რომ ხალხს ბავშვებს ვინახავთ, ამასაც ხეთან ხაშჭირდება. და აი ამ 2 მილიონი და უნდა დაიხარჯოს ახლა ფიგურალურად, მე არ ვიცი 2 მილიონი. აი ყველამ გაიგვიჟა თავი და შეასრულეს აგვისტოში. დიახ. 2 მილიონი სამუშაო. გამოიტან თენკ დეპოზიტი. გადაურჩევთ რა თქმა უნდა თუ შესრულებები დადეთ. და პროცენტი რო აღარ გექნებათ მეგრე მე ბანკიდან? ეს ახლა პროცენტი არ იქნება, მაგრამ ეს ყოა წინასწარ განსაზღვრული არ არის რამდენი მოხდება. და ამ პროცენტებზე რო დამოკიდებული IP-ები?
ის პროცენტები დაგამიგებ. ამ მოგებიდან მიღებულ ამ 2 მილიონის პროცენტებიდან არ არის დამოკიდებული აიპები, მაგრამ მათთან ხაზე. ეს 95000 ლარი თუ კონკრეტული გაინტერესებს, უკვე მიღებული შემოსავალია, რომელიც დაგეგმილი არ იყო და თავისუფალი ნაშთის სახით მიიღო. და აი ამ კომერციული ბანკიდან მიღებული პროცენტი არის ეს 95000 ლარი. რომელიც არაფერში არ ამბობდა დაგეგმილი. ამ 2 მილიონის დეპოზიტი გაკეთებულია თებერვლიდან. და დღემდე არ არის გახარჯული. თვით თუ არა რომ არისო გასახარჯი ეს თანხები თუნდაც ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, იმიტომ რომ ეს თანხა არის გამთანაბრები ტრანსპერტიდან გადასრულებული თანხა დეპოზიტზე. სწორედ ამ პროცენტები მოდის და შემიძლია კიდევ იგივე გითხოთ, ეს უნდა გაარკვიოთ საფინანსო ბიუჯეტო სამსახურთან და კომისიასთან. ამაზე მე რანაირად გიპასუხებთ. მიდის ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსება. კონკრეტულად რა პროექტებზე გვაქვს საუბარი? რამე თუ ამ სოფლის პროგრამამ სოფლის პროგრამაზე მიმდინარე პროცესია პროექტირებები და მე შესაბამისად პროექტირებები დამთავრდა, შესაბამისად როდის დაიწყო პროექტირებები? პროექტირებები ნაწილი როგორც სრული ინფორმაცია არ აქვს როგორც ჩამდანჩამდე ნაწილი ჩავიდა ის რომ გამოცხადებულიყო და დასრულდა ნაწილი პროცესია და ეს ეტაპობრივი დაკეთება და პროექტირებების დასრულების შემდეგ რა მოხდება? პროექტირებების დასრულების შემდეგ გეობა უზრუნველყოფს ტენდერების გამოცხადების შესაბამის პროექტებთან მიმართებაში და ალბათ იქნება გამოვლენილი გამარჯვებული კომპანიები, რომლებიც ანუ სამუშაოები არ არის დაწყებული. სამუშაოები არ არის დაწყებული. საფეს პროგრამა. კი, არის დაწყებული. თუ არა რომ დაგვიანებულია ანადრია. არა, ახლა მაგას ნაუბლად ვერ გეტყვით, რომ ადრია. იმასაც ვერ ვიტყვი, დაგვიანებულია, იმიტომ რომ ამაზე შემართებიდან მომავალ მუშაობთ, დროში ჩავედებით ნორმალურად. მაჩაბელა? მაჩაბელაზე ჯერჯერობით თანხა არ აქვს. მაჩაბელაზე თანხა როცა გაჩნდება, თუ მომავალში ეს პროცენტები ეხლა ეს 95000-ი დაუგეგმავი შემოსავალი მივიღეთ, რომელიც არ იყო არსად გაწერილი და იმიტომ თამამად გავწერეთ ეს პროგრამა საერთოდ. თუ ამის შემდგომ კიდე დაგროვდება, ეს იქნება ტენდერებიდან ეკონომიები, ეს იქნება დანარჩენი რაღაცა იგივე შემოსავლები, მოსაკრებლების შემოსავლებს თუ გადავაჭარბებ, თუ თანხა გაჩნდა, რომელიც გაწერილი არ არის ბიუჯეტში და რომელიც დასახარჯად წინასწარ არის ამის ნულ, მაგ შემთხვევაში შეიძლება მოჩაბება. ასე გაკეთდება.